ვინც ამ მახინჯი სულის კაცის გამო მიმწყივლეთ, ვინც ამ მახინჯი კაცის გამო თითი დამადეთ, ვინც ამ მახინჯი სატანის გამო ჩემზე სატანად თქვით, ვინც ამ მახინჯი არსების გამო მე დამადანაშაულეთ რამეში, თქვენზე იყოს ეს წყევლა. თქვენზე იყოს ეს წყევლა. აღსრულდეს ახლა და ამ წამსვე, ამინ, ამენით. ნაკვერჩხლების დაყრა გეშინოდათ, ხო? ამ მახინჯი სულის გამო თავზე, ხო? ნაკვერჩხლების დაყრა მოგწყურებოდეთ. ახლა და ამ წამს. ამინ, ამენით. სამ დღეში ხო ეხლა მთვარის დაბნელებაა. ამ მთვარის დაბნელებით დაბნელებულიყოს თქვენი მზეც და მთვარეც. დაბნელებულიყოს სრულიად ყველაფერი, რაც კი აქამდე გიშრომიათ. დაბნელებულიყავით სრულიად სამ დღის გზით. გონს მოსულიყავით. შეგეცნოთ რა არის ჭეშმარიტება. შეგეცნოთ ვინ არის ეს სულით გარყვნილი კაცი, რომელიც აი აქ დაბლა ტუჩ გადმოგდებულს ხედავთ. მისი სრული არსი შეგცნობოდეთ და მის მიერი ტანჯვით გეტანჯოთ. ამინ, ამენით, უფალო იესო ქრისტე. ვინც მე ამ კაცის გამო, ამ ტუჩ გადმოგდებული ფალოსის გამო მე მლანძღეთ, მწყევლეთ ან რაიმე სახის ცუდი სიტყვა გეთქვათ ჩემთვის, ცუდი სიტყვა არ არსებობს, არასწორად გამოგეთქვათ ჩემთვის რამე რა, ჩემზე. ვინც მე ხელი დამადეთ და დამადანაშაულეთ ამ სატანის გამო, სატანა ყოფილიყოს თქვენი თანამგზავრი. სატანას ეწამებინეთ სრულიად ის ცხოვრება, რაც ცხოვრებაც დაგრჩენოდეთ. ამინ, ამენით გაგეგოთ ის სიმართლე, ყველა სიმართლე, რაც ამ კაცმა ცუდი აკეთა. გაგეგოთ და ვერავისთვის ვერ გეთქვათ. თქვენ სულში რომ ჩააფურთხა ამ კაცმა, ის ფურთხი გეგრძნოთ თქვენ ახლა და ამ წამს. ამ კაცის ყველა ის ქმედება, რაც თქვენ გაგიკეთათ, მაგიდაზე დაგლაგებოდეთ და ცხარე ცრემლით გეტიროთ. გეტანჯოთ მთელი ცხოვრება, სანამ თითოეული თქვენგანი არ მოხვალთ ჩემთან პირადად და არ მოინანიებთ ამინ, ამენით. ისიც თუ მოგაღწევინებთ ღმერთი ჩემთან, შეიძლება კიდევაც შეგინდოთ. ამინ, ამენით მომხდარიყოს ყოველი სიტყვა, რომელიც ჩემი პირიდან დღეს ეხლა ამ წამს გამოვიდა, ახლა და ამ წამს ვილაპარაკე, აგსრულებოდეთ ზედმიწევნით მოგწეოდეთ ყველას. სრულ სიბნელეში ყოფილიყავით და სინათლეს შორს დაგლანდებოდეთ. თქვენ სულით წარწყმენდილო ხალხო, თქვენ ბრმა ერის მოდგმაო, თქვენ მრუშო. და მკვლელო მოდგმის ადამიანებო. ქრისტეს სიტყვებით გაწმენდილი ყავით ყოველი ამ სამ დღეს შინა. ამინ, ამენით. საქართველოს მიწაზე ფეხი ნუ დაგედგათ და ვინც აქ დგახართ, აქედან გაძევებულიყავით ამინ, ამენით ვითხოვ მე ამას. მამა ღმერთის, ძე ღმერთის და სული წმინდის წინაშე. რაც მე ეს კაცი სიმართლით ვამხილე. რაც მე ეს კაცი ვამხილე ისე როგორიც არის. ის სიმართლე მზის შუქზე გამოსულიყოს ყოველი სულიერისათვის. ამინ, ამენით და ყოველი არასულიერისათვის გამოსულიყოს ახლა და ამ წამს ამინ, ამენით. დაენახოს ყველას ამისი სიბინძურეები და ამისი სატანური სული ამინ, ამენით. იესო ქრისტე, ამას გევედრებით ყოვლად ურყვნელო სინათლეო, ძე ღმერთო და მამა ღმერთო, გევედრებით ახლა და ამ წამს შესმენილიყოს ეს ჩემი ლოცვაც და წყევლაც.